Festivalul tradiționat oligat armoadgenți documentarii filme bisecte, sunt multe ce îndată, că tu sopliu documente și World Doc, da, ce îmi stii lupte, oligat armoadgenți, își fie actualuri filme, romeli, oligate actualuri sopliu niște lobis teme bisecheva. Ეს არის ფილმი, რაც მე გადავიღე ახლა ბოლო ორი წელი აქ საქართველოში, იმით რომ ორი წლის წინ, როცა ბიძინა ივანიშვილი შევიდა პოლიტიკაში, მე მეგონა რომ ეს არის ასეთი საინტერესო ამბავი, რაც ახლა ხდება, რომ ახლა ნამდვილად არის სხვადასხვა ვარიანტი, როგორც საქართველო ეძებს თავისი გზა მომავალისკენ. Გამარლობაში საქართველოს რუსეთის გავლენის ქვეშ იმყოფებოდა. ბოლო 70-ის ელიკი საბჭოთა კავშირის შემადგენელი ნაწილი იყო. საქართველოს ამოზავლეთის იტალიას ეძახდნენ, ხოლო თბილისი საბჭოთა კავშირის ერთ-ერთი ულამაზესი ქალაქი იყო. ვოლგა ოსტრიათი იმ დროს მაღალი სტატუსის სიმბოლოდ ითვლებოდა. დღეს კომუნიზმი მოდაში აღარ არის, თუმცა ჩილი ვოლგა ჯერ კიდევ დადის უმეტესად. Მაგრამ ახალაშკარებულ საქართველოში ოლგით სოფჩე დაკარგულად გრძნობ თავს. როდესაც ჩილი ქართული არ მხოვნის, ლაშა მითარვლის და ხდება ქვეხანაში. კარგად დადის მანქანა. ჩქარი რეფორმები არ არის იმდენად პრობლემატური, ამდენად პრობლემატური იყო, რომ ხელისუფლება თითქმის დაკარგა კონტაქტი საზოგადოებასთან. მაგრამ ამ ადამიანს ბოლო დრომდე თითქმის არავინ იცნობდა. ის ინკოგნიტოდ ცხოვრობდა. ყველაზე მდიდარი ქართველი გარკ ოლიგარქად ითვლებოდა, რადგან ის თავისი მილიონებით ეხმარებოდა საკაშვილის რეფორმებს. Thank you.